საქართველოში ისევ გამოწვევა პროფესიული განათლების სფეროს განვითარება და განათლების მინისტრს გიორგი ამილახვარს, როგორც ჩანს, ახლებური ხედვა აქვს ამ საკითხთან დაკავშირებით, მანამ ხედვის პრეზენტაცია გამართა დღეს. ამილახვარის განცხადებით 15 ოქტომბრიდან ყველა ბიზნეს სუბიექტ შეიძლება მიმართოს სამინისტროს და გააცნოს თავისი იდეები, თუ როგორ შეუძლიათ მათ კადრების პროფესიული გადამზადება. მინისტრი ასევე აპირებს სკოლებში დანერგოს პროფესიული სწავლების პრაქტიკა, მაგალითად მეათე კლასიდან მოსწავლემ ძირითად საგნებთან ერთად ერთი პროფესიული მიმართულების შესწავლა. Სამინისტროს გეგმები აქვს პროფესიული მასწავლებლების კვალიფიკაციის ამაღლების მიმართულებითაც 50 მასწავლებელს კვალიფიკაციის ამაღლების ბიზნით საზღვარგარეთ გაუშვებენ. დღევანდელ პრეზენტაციაზე პრემიერ-მინისტრმა ილაპარაკა და ძალიან მისი თქმით ძალიან მნიშვნელოვანია პროფესიული განათლების პოპულარიზაცია და ზოგადად ის რომ ეს მიმართულება მეტად პრესტიჟული გახდეს. Шаршан 1 სექტემბრის მდგომარეობით 2012 წლიდან მოყოლებული ჩვენ გავაოთხმაგეთ ზოგადად პროფესიული განათლების ბიუჯეტი. Გავაოთხმაგეთ და გინდა გითხრათ რომ დღეის მდგომარეობით 30 საჯარო პროფესიული კოლეჯი არის შექმნილი, სახელმწიფო კოლეჯი არის შექმნილი, 43-მდე ლოკაცია არის გამოყოფილი თავის ფილიალების ჩათვლით, მე გულისხმობ, 45 კერძო კოლეჯი ფუნქციონირებს დღეს ქვეყანაში და წელს რეკორდული 95 მილიონი ლარი ჰქონდა ბიუჯეტი პროფესიული განათლების. Ჯამში 200 მილიონი ლარი დავხარჯეთ ბოლო 10 წელიწადში პროფესიული კოლეჯების განვითარებაში. 200 მილიონი ლარი ბოლო 10 წელიწადში. Ეხლა რაც შეეხება ზოგადად ჩვენს თავარ გამოწვევას. იცით რომ ერთ-ერთი ასე ვთქვათ თავარი გამოწვევა რაც გამოიკვეთა, მათ შორის ბიზნესთან მქონდა მე არაერთი შეხვედრა, მათ შორის ძალიან გულწრფელი საუბრები. Თავარი გამოწვევა ეს არის კვალიფიციური ადამიანური კაპიტალის შექმნა და განვითარება. Თავარი სათქმელი, რაც უთხარით ბიზნეს და შევთავაზეთ, ეს არის აბსოლუტურად ახალი, ინოვაციური, თანამედროვე საერთაშორისო პრაქტიკაზე დაფუძნებული საჯარო შეთავაზება, საჯარო კერძო პარტნიორობის თანამშრომლობით, რომელიც გულისხმობს მათი აქტიური ჩართულობით პროფესიულ განათლებაში სახელმწიფოს მხრიდან. Არა მხოლოდ ტექნიკურ მხარდაჭერას, არამედ უკვე როგორც ინვესტორის სტატუსით მოქმედებას, ჩვენ პირდაპირ კერძო სექტორთან ერთად დავაფინანსებთ, რომ დავაფუძნოთ ერთობლივად პროფესიული კოლეჯები, ან არსებული კოლეჯები გადავცეთ მათ მართვაში, ან არსებული კოლეჯის კონკრეტული მიმართულება გადავცეთ მართვაში, ან ნებისმიერი სხვა თანამშრომლობის ფორმატი, რომელიც ჩვენ დაგვანახებს და დაგვარწმუნებს, რომ სახელმწიფოს მხრიდან ჩადებული ინვესტიცია წავა პირდაპირ კვალიფიციური კადრების შექმნაში და შემდგომ მათ მაღალი პროცენტით დასაქმებაში. გაეროს განვითარების პროგრამა უკვე 13 წელზე მეტია, რაც მხარში უდგას საქართველოს მთავრობას პროფესიული განათლების სისტემის რეფორმაში. რეფორმა არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ სფეროში, რადგან განათლების ეს სფერო საჭიროებს მუდმივ შესაბამისობას ეკონომიკის სხვადასხვა მოთხოვნებისადმი, რათა მზარდი კონკურენტუნარიანობა იყოს უზრუნველყოფილი შრომის შესაბამისი შრომის ძალით, შესაბამისი კვალიფიკაციებით. ის პრიორიტეტები, რაც დღეს გაჟღერდა, არის ძალიან საინტერესო და იმედის მომცემი. გარკვეული მათგანი უკვე იყო დანერგილი გაეროს განვითარების პროგრამის და მისი მხარდაჭერი დონორების მეშვეობით და ჩვენ ველოდებით, რომ სულ უკვე 1, 2 და 3 წელიწადში პირველ შედეგებს